თქვენ გსურთ იყოთ დაცული. Ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Uzenezi se samartul stau și domnule sacanum de blor, ganu și usmene ras, picroben are samtorobus sectorul armă matgele biac, un copil lepstu are nino guenitaze criteriu meps. Gazice ma canonis tu marie, nazi geane zeșuri și ghizle tare cost, telefon și domnule bzori, otmuzator meti tertmeti otmuzdarva, ori otmuzator meti tertmeti otmuzdat schrameti, an mokțero cechi tua Facebook și squerze. Mogi să omebit calut o nazi, didi ma tlobarom, o nazile opt cadet se mași. Me minte da uți o caubari, ganhil webit, tres rogurcicna, juridiul comiteti, șei criba. Არის კვორუმი და მიმდინარეობს მოსმენა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატის. თუმცა ორჯერ ჩავარდა სხდომა ორშაბათს. თქვენ როგორ თვლით, ანუ ეს ორჯერ ჩავარდნილი სხდომა რას ნიშნავს? Მოგესალმებით, მესალმები რადიოს მსმენელს. ალბათ დიახის ჩავარდნილი სხდომა არ არის კარგი პროცესი, ბუნებრივია. Მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა მოეკიდოს მეტი პასუხისმგებლობით ამ საკითხს, ვინაიდან ეს იქნება ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ საკითხში მიიღებს მონაწილეობას მომავალ პროცესებში სასამართლო სისტემაში. მასზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პასუხისმგებლობის ხარისხი პარლამენტის მხრიდან იყოს უფრო მაღალი, იმისათვის, რომ ასეთი ჩავარდნებს, თქვათ, ამ პროცესის და ასეთი ტიპის მიდგომებს არ კონტეს ადგილი. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობის ხარისხი დამოკიდებულება ამ პროცესების მიმართ. ნედან ჩვენ ალბათ არაერთი კრიტიკა მოგვისმენია წინა თავმჯდომარეს მიმართ, ძალიან სერიოზულ პრობლემებს ჰქონდა ადგილი, ამიტომ რომ არ განმეორდეს ესეთი ვითარებები, მათივე ინტერესში უნდა იყოს, რომ მოისმინონ მისი სტრატეგია, მისი ხედვები, თუ როგორ ხედავს იგი სასამართლოს მომავალს და გასცეს კონკრეტულ კითხვებზე პასუხი. თუ მათ კითხვები არ აქვთ და არ აინტერესებთ რეალურად რა საუბრობს კანდიდატი, ბუნებრივია ეს არის სერიოზული პრობლემა. ინო გვენეტაძე, შეიძლება განვიხილოთ, რომ იქნება უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი, რომელიც არ იქნება დამოკიდებული პოლიტიკურ დავშათ ცხოვრებაზე, პოლიტიკოსების გავლენის ქვეშ არ იქნება, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ ბევრი შეკითხვები, რომელიც არსებობს კოტე კუბლაშვილის მისამართი და სწორედ მინიშნებები კეთდებოდა ხელისუფლების მხრიდან, რომ ის ატარებს ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკას და პოლიტიკურ დაკვეთებს ასრულებს ხშირ შემთხვევაში, ასეთ იყო ბრალდებები. ინო გენტენზე რამდენად არის დღეს დამოუკიდებელი კანდიდატი, მისი წარსულიდან გამომდინარე თქვენ რა შეგიძლიათ თქვა? ჩემთვის ძალიან ძნელია რომ ეს საკითხი შევაფასო, ვინაიდან ძალიან რთულია კანდიდატი, კონკრეტული პირი, თანამდებობის პირი გახდება თუ არა პოლიტიკური ზეგავლენების, შეიძლება ასე ვთქვათ, მიმდევარი, ხო? ამიტომ ჩემთვის მართლა ძალიან ძნელია შევაფასო გონეტაძე როგორი მუშაობს მომავალში, თუ კი ის არჩეული იქნება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის კანდიდატურაზე, პოზიციაზე, მაგრამ ბუნებრივია მოლოდინი მაქვს, რომ მას აქვს საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა, განცდა იმისა, რომ ეს პოლიტიკური ზეგავლენები, რაც იყო სასამართლო სისტემაში, იყო ძალიან მნიშვნელოვანად შემაფერხებელი დემოკრატიული პროცესების ჩვენს ქვეყანაში, რამაც ძალიან დიდი სხვერპლი გამოიწვია, თუნდაც ავიღოთ პატიმართა რაოდენობა, ავიღოთ განაჩენები, რომლებსაც არაერთი კითხვები ისმოდა, ავიღოთ ჩამორთმეული ქონებები, საპროცესო შეთანხმებები და სხვადასხვა ძალიან ბევრი საკითხი უკავშირდება სასამართლოს, რომელმაც ადამიანებზე, საქართველოში მცხოვრებ ადამიანებზე, ჩვენს მოქალაქეებზე მოახდინა ძალიან უარყოფითი ზეგავლენა და გამოიწვია მძიმე შედეგები. მე დარწმუნებული ვარ, ეს მას ინფორმირებული ამ ყველაფრის შესახებ ბუნებრივია და ამ პროცესებს ადევნებდა თვალს. მე იმედი მაქვს და ვიმედოვნებ ბუნებრივია, რომ მას ეს პასუხისმგებლობა გააზრებული აქვს, რომ როგორი უნდა იყოს სასამართლო სისტემა საქართველოში, რომ იგი არ უნდა იყოს პოლიტიკური და არანაირი ზეგავლენების ქვეშ. ჩვენ საუბრობთ პოლიტიკურ გავლენებზე ძალიან ხშირად, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი გაუსვათ იმას, თუ იმას, რომ არ უნდა იყოს იგი რაიმე ტიპის ზეგავლენების ქვეშ. ეს იქნება რაიმე სუბიექტური ინტერესები, შეიძლება ეს სულაც არ იყოს პოლიტიკური. ამიტომ ძალიან რთულია აქ ერთი რამის აღნიშვნა, ამიტომ ძალიან ბევრ ქვეყანაში არის მაგალითები, როდესაც მოსამართლეები იმავდროულად არის სხვადასხვა პარტიის წევრებიც და ეს აკრძალული მათი კანონმდებლობით არ არის. ჩვენთან ბუნებრივი ეს არის აკრძალვა და ჩვენ ვცხოვრობთ ისეთი ტიპის ქვეყანაში, სადაც ბუნებრივია ასეთი გარანტიები, ასე ვთქვათ, მომავლოდ რომ დავიზღვიოს თავი სხვადასხვა მიკერძოებებისგან, სხვადასხვა
მძიმე შედეგების გან სხვადასხვა გადაწყვეტილებების გან სასამართლოს წარმომადგენლების მხრიდან. ამიტომ ესეთი მიდგომები ჩვენთან არის, რომ ის არ უნდა იყოს პოლიტიკური გავლენების ქვეშ. ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, სხვა ქვეყნებში, სადაც უფრო დემოკრატიის მაღალი ხარისხია და უფრო მეტად არის დაცული ადამიანის უფლებები, ხშირ შემთხვევაში ამას არ ექცევა დიდი ყურადღება და მოსამართლეები შესაძლებელია იყვნენ კიდეც პარტიულები. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის მოსამართლე თუ კი არის რომელიმე პარტიის წევრი, იქნება მის ძე გავლენის ქვეშ და მიიღებს არაობიექტურ გადაწყვეტილებას. ამიტომ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად მას რაგან დააქვს, როგორი ხედავს სასამართლოს მომავალს და რამდენად იქნება იგი ამა თუ იმ ზეგავლენების ქვეშ. მე იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ იქნება. თქვენ ახსენეთ, რომ პოლიტიკური კუთვნილება ამ შემთხვევაში, თუ გავითვალისწინებთ ევროპის სხვა ქვეყნების მაგალითს, არ არის მნიშვნელოვანი და შეიძლება რომ იყოს რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, თუმცა კეთილსინდისიერად შეასრულოს ის ფუნქცია, რაც მას აქვს დაკისრებული. მაშინ თავი რა არის? რა უნარს უნდა ფლობდეს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც საქართველოში არ დაუჭერია და რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი რომ მას ხმამაღლა არ გაეკეთებინა ეს განცხადება, რომ სასამართლო არის მიკერძოებული. ეს იქნება ოპოზიცია, ეს იქნება ხელისუფლება თუ ასე შემდეგ. ხშირად კეთდება მსგავსი განცხადებები პოლიტიკოსების მხრიდან. Და პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რა თქმა უნდა, ის კრიტერიუმები, რომელიც პრეზიდენტის მხრიდან დასახელდა, არის საბაზისო. ეს არის მინიმუმი, ჩემი აზრით, ბუნებრივია, რომ აკმაყოფილებდეს უზენაესი სასამართლოს მომავალი თავმჯდომარე, მაგრამ მას კიდევ უფრო მეტი მოთხოვნები უნდა წაუყენოს საზოგადოება, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება რეალურად ძალიან მაღალი კვალიფიკაციის, მაღალი დამოუკიდებლობის მქონე და მორალური ღირებულებების ადამიანი მოსამართლე, თავმჯდომარე, რომელიც არ იქნება სასამართლოს, ასე ვთქვათ, დირექტორი ერთგვარი, რომელიც საერთხელ იყოს საუბარი, არ იქნება სასამართლოში ის ფიგურა, რომელიც მიიღებს ძალიან ბევრ საკითხზე გადაწყვეტილებას, რომელიც კონკრეტულ საქმეებს უკავშირდება. ის უნდა იყოს ადამიანი, გარანტი, რომელიც სასამართლოში დაიცავს მოსამართლეთა უფლებებს პირველ რიგში იმისათვის, რომ მათ შეეძლოთ ობიექტური გადაწყვეტილებების მიღება ნებისმიერი გავლენების გარეშე. შიდა გავლენა იქნება ის თუ ეს გარეზე გავლენები სხვადასხვა დაინტერესებულების ჯგუფების მხრიდან. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის იყოს თვითონ ისეთი ადამიანი, ისეთი მორალური ღირებულებების, ისეთი გამოცდილების, არ ვიცი, შეიძლება ამას თუნდაც მისი წარსულს ჰქონდეს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ის იყოს ერთგვარი ავტორიტეტი მოსამართლეებისთვის იმ თვალსაზრისით, რომ ამ ადამიანს სჯეროდეს მოსამართლეებს, რომ ის არ მიიღებს რაიმე სუბიექტურ გადაწყვეტილებას ამა თუ იმ ჯგუფის მიმართ. აქ საუბრობ უფრო დავაკონკრეტო ეს საკითხი ავტორიტეტთან დაკავშირებით, გულისხმობ იმას, რომ სასამართლო სისტემაში როგორც ისეთ ახლა მიმდინარეობს ისეთი პროცესები, რომ გარკვეულწილად არსებობს მაგათ იუსტიციის საბჭოში, გუშინ გამოქვეყნდა საიეს და საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიში, მათაც აღნიშნეს ამის შესახებ, ძალიან კარგია, რომ ეს ანგარიში წერია, ორი სხვადასხვა მხარეს იკვეთება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ერთი არამოსამართლე წევრები, რომლებიც შეცვლილი კანონმდებლობის შემდეგ შევიდნენ და მეორე მოსამართლე წევრები, რომლებიც დიდი ხანია, რომ სასამართლო სისტემაში მუშაობენ. აი ამ პირობებში უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის როგორ დააბალანსებს იმ ვითარებას, რომელიც ამჟამად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არის. ჩვენს მენელს რომ შევახსენოთ, უმაღლესი საბჭოში საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ამავდროულად არის მისი თავმჯდომარეც. ამიტომ მისი როლი სასამართლო სისტემაში ძალიან ბევრ სხვადასხვა სტრუქტურაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდევ ხოლო მაგრამ ის მასზე იქნება ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, თუ როგორი მდგომარეობა იქნება მომავალში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ვინაიდან ის გუნდი, რომელიც იქ მას დახვდება, არ არის რა თქმა უნდა მისი გუნდი, ასე ვთქვათ, მის მიერ შერჩეული პირები, ან მისი ლობირების შედეგად შერჩეული სხვადასხვა წევრები, და ამას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა, თუ როგორ მიუდგება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე მდგომარეობას, არსებულ ვითარებას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც იღებს ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას სასამართლოში. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები წდება იქ, თუ როგორი იქნება სასამართლოს მომავალი და ნებისმიერი თემა, რაც სასამართლოს უკავშირდება გარდა კონკრეტული საქმეებისა, ბუნებრივია. ამიტომ მე მოლოდინი მაქვს, რომ ის იქნება ძალიან დიდი დიპლომატი ამავდროულად, რომელიც შეძლებს, რომ არ გააღვივოს არსებული რადიკალური დამოკიდებულება, რომელიც შესაძლებელია დემოკრატისთვის კარგია, მაგრამ საერთო პროცესებს ხშირად უშლის ხოლმე ხელს, ვინაიდან მე ხმების რაოდენობებზე აისახება ეს ყველაფერი და ინდივიდუალური მდგომებს აღარ აქვს ხოლმე ადგილი და ეს არის პრობლემა რეალურად, არა ის, რომ ორი რადიკალურად განსხვავებული ჯგუფია.
ამიტომ მე იმედი მაქვს რომ ის იქნება ერთგვარი ფიგურა რომელიც არბიტრის ერთგვარი რომელიც დააბალანსებს არსებულ ვითარებას იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდები და ვრცელად ვისაუბრებთ კიდევ უფრო ამ თემაზე. კაპიტონაზ მე რეკლამამდე დავაანონსე რა შეკითხვა მაქვს თქვენთან. მოსამართლეების კონკრეტული სახელები და გვარების მიმართაც იყო პრეტენზიები და არც თუ ისე უსაფუძვლო თუ გადავხედავთ იმ განაჩენებს და შემდეგ უკვე ევროპული სასამართლოების მიერ მიღებულ განაჩენს არ არის თანხვედრაში ქართველი მოსამართლისა და ევროპელი მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება კითხვის ნიშნები არსებობს. ეს როგორ უნდა დაარეგულიროს? თქვენ როგორ ფიქრობთ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარემ და რა უნდა მოხდეს იმისთვის რომ დირეული რეფორმა მოხდეს სასამართლო სისტემის? სწორედ ამ თემით დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღევანდელი სტუმარია უფლებადამცველი ნაზი ჯანეზაშვილი. ვსაუბრობთ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატთან დაკავშირებით. კაპიტონ ნაზი, მე რეკლამამდე დავსვი შეკითხვა და გავიმეორებ კიდევ ერთხელ ამ შეკითხვას. რა იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც ბევრი კითხვის ნიშანია კონკრეტულ მოსამართლეებთან დაკავშირებით? უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარეს რა ბერკეტი აქვს იმისთვის, რომ დაარეგულიროს ეს ყველაფერი, რომ ერთხელ თუ დაუშვეშეთ მაოდ ჯერ დაუშვე შეცდომა სამჯერ მოსამართლე მეოთხეთ უკვე აღარ მოხდეს ამ შეცდომის დაშვება. იახ. საინტერესო საკითხია, ძალიან მნიშვნელოვანი ეს საკითხი ალბათ კითხვის სახით იყო ხელისუფლების წინაშეც, როდესაც ქვეყანაში ხელისუფლება შეიცვალა, არ ამხოლოდ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის წინაშე იდგება ეს საკითხი, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია მოსამართლის დამოუკიდებლობა. მე მესმის რომ საზოგადოებას ძალიან ბევრი წუხილი აქვს დავუშვათ რაღაცა კონკრეტულ საქმემთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ მრავლად არის ჩვენთან სამწუხაროდ, აქვს ბევრი უხილი ასევე კონკრეტული მოსამართლეების მიმართ. ეს აბსოლუტურად გასაგებია, როდესაც მათი უფლებები რღვევა და ფუნებრივი აქ მოსამართლეს უნდა დაეცვა მათი ინტერესები და ხშირ შემთხვევაში ეს ასე არ ხდებოდა. მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ ერთ რამეს, რომ მოსამართლის დამოუკიდებლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება და თავმჯდომარემ პირველ რიგში მან უნდა სცეს ამ ღირებულებას პატივი და ეს უნდა იყოს დაცული სასამართლო სისტემაში. ამისათვის მე ვფიქრობ, რომ მან უნდა შექმნას ყველა ის ბერკეტები, რომელიც მომავალში უკვე მისი თავმჯდომარეობის მოსვლის შემდეგ დაიცავს მაქსიმალურად ისეთ გავლენებისგან თავის მოსამართლეებს სასამართლო სისტემაში, საერთოდ სასამართლო სისტემას დაიცავს. აი, რა უნდა იყოს ის ბერკეტი? ხშირად საუბრობენ, რომ უნდა შექმნას ბერკეტი, მაგრამ რა არის ბერკეტი? აი, რა აკლია დღეს სასამართლო სისტემას იმისთვის, რომ იქნება კოტე კუბლაშვილი, იქნება ნინო გვენეტაძე, თუ იქნება დავუშვათ ნაზი ჯანეზაშვილი, არ აქვს ამას მნიშვნელობა. მოსამართლე მიიღებს ობიექტურ განაჩენს, ისე როგორც ხდება ევროპის ბევრ ქვეყანაში, რაც სამწუხაროდ საქართველოში წლების განმავლობაში არ ხდებოდა, როგორც კვლევები აჩვენებს. პირველ რიგში მისი დამოკიდებულებას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ პოლიტიკას სასამართლო სისტემაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მეორე, თუ კი რაიმე გავლენებს ექნება ადგილი, ის უნდა ღია იყოს მოსამართლებთან თანამშრომლობისთვის და მოსამართლებს უნდა ქონდეთ შესაძლებლობა, რომ მიმართონ საბჭოს, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, თუნდაც უზენაეს სასამართლოს ან სასამართლო სისტემაშივე შეიქმნეს რაიმე რგოლი, როდესაც მათ ექნებათ შესაძლებლობა მიმართონ მათ ნებისმიერი ასეთი ტიპის ჩარევის შემთხვევაშივე დაუყოვნებლივ, რათა აღიკვეთოს ეს და მოიღონ პრევენციული ზომები. ესეთი მიდგომები, როდესაც უკვე ის მოწოდებული იქნება იმისთვის, რომ არანაირი გავლენა არ უნდა იყოს სასამართლო სისტემაში, ამაზე განაცხადებს, ეს იქნება რაიმე სტრატეგიულ დოკუმენტში თუ რაიმე პოზიცია იქნება მის მხრიდან დაფიქსირებული, ეს უკვე გავლენას მოახდენს იმაზე, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი და ის ადამიანები და ის ჯგუფები, რომელსაც შეიძლება გარკვეული ინტერესები გაუჩნდეთ და ამისგან დაზღვევლები ბუნებრივი არ ვართ, მაშინ ექნება მას მიმართ სასამართლოს კაცრი რეაგირება, კაცრი რეაქცია და დაიცავს იგი სასამართლოს ინტერესს და დამოუკიდებლობას. ამიტომ მე ასეთი დამოუკიდებლობა მაქვს იმ საკითხის მიმართ, წეღარაზეც საუბრობდი, თუ როგორ უნდა მიოიქცეს იგი იმ მოსამართლეების მიმართ, რომელსაც მიმართაც არსებობს კითხვები და გარკვეული პრეტენზიები საზოგადოების მხრიდან. პირველ რიგში მან პატივი უნდა სცეს ღირებულებას და მან მისი მოსვლის შემდგომ პერიოდში
tu ra vitareba ikneba sasamaslo sistemashi amaze unda iqos pasukhlisgebloba me mimechne es ikneba misekhuda stori da jansaqi damokidebuleba vidre is rom memesmis rom es ari problemuri tema magra maits rom daiqos tsarsulshi gamozieba vin rogori mosamartle iqo ragat es misi shekhatulobis tu sheileba mishnovani iqos magra sukhlidan daiqos mogatsoba sasamaslo da erti momentia kidam mishnovani tu ki is mosamartlebi romlebis tsarsulshi sasamaslo sistemashi mushavdren da khelekhla tsaradgeren ganatskhats ro daindishno pozitsiebze sasamartloshi tu ki ratkmoda vada aqt amotsoruli am shutghelashi shesatslebele misi karieruli gamotsdileba naklovanebebi pozitivuri mkharebi es uke danishvis protseshi gaitvalis tsina magram dges dgheobit chvantvis mishnelovania rom man damouqidebobas ses zanien didi pativi da amas amisken ipos tvliand motsodebuli sasamartlos tamjdomare kven akhsanit sapcho sapcho uke dakomplektebulia da ramdenet dabrkoleba ikneba im shemtkhovashi ikneba es nino gvenetadze tu ikneba sva vinme uzena es sasamartlos tamjdomarestvis კოტე კუბლაშვილის მიერ დაკომპლექტებული, ანუ კოტე კუბლაშვილის მართველობის დროს დაკომპლექტებული საბჭო. Ეხა ეს ძალიან რთული საკითხია, წეღანაც საუბრობდი ამაზე, რომ მისი როლი იქნება მნიშვნელოვანი, ის გარკვეულწილად უნდა იყოს დამბალანსებელი, როგორც აღნიშნე, რომელიც მიიღებს ძალიან ობიექტურ გადაწყვეტილებას და აყენებს იმ წინადადებებს და ისეთ საკითხებს გამოიტანს საბჭოს ხდომაზე, რომელიც იქნება მისთვის მნიშვნელოვანი და სასამართლო სისტემისთვის მნიშვნელოვანი. მაგრამ ბუნებრივია ეს სირთულე იქნება საბჭოში, მე დარწმუნებული ვარ, რომ იქ იქნება საინტერესო პროცესები, თვალსაზრისით, რომ როგორც ისეთ საბჭო გადაწყვეტილებას იღებს ხმათა უმრავლესობით, თუ კი საკითხი არ ეხება მოსამართლე დისციპლინურ დევნას ან დანიშნას, ამ შემთხვევაში უკვე 2/3 სჭირდება ხმათა რაოდენობის საბჭოს შემადგენლობიდან. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან რთული იქნება ალბათ მისთვის გარკვეული საკითხების გატანა, მაგრამ ალბათ ეს კიდევ უფრო მეტად იქნება დემოკრატიული პროცესი, მე მეჩდა, თუ კი იქნება იქ სხვადასხვა მოსაზრებები და სხვადასხვა წინადადებები დაყენებული და ამიტომ ფიქრობ, რომ ეს არ ამგონი ძალიან ნეგატიურად აისახოს საზოგადოებაზე და სამართლის სისტემაზე. მთავარი რომ პროცესები წარიმართოს ჯანსაღად და ის დანარჩენი გუნდი, რომელიც უკვე დიდი ხანია მუშაობს სასამართლო სისტემაში და ამჟამად წარმოდგენილნი არიან როგორც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრები, იმედი მაქვს, რომ ისინი გაიაზრებენ, რომ სასამართლო სისტემაში ცვლილებებია, მათ არ ყავთ კონკრეტული ერთი პირი ხელმძღვანელად და მასი არ უნდა იყოს დამოკიდებული და ინდივიდუალურად მიიღებენ ყველა ჯერზე გადაწყვეტილებას. ბუნებრივია, ერთ ადამიანს ამდენ პასუხისგებლობას ვერ დავაკისრებთ ჩვენ. ბუნებრივია, აქ არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა იუსტიციის საბჭოს ყოველი წევრის, არ გულის რომ მარტო მოსამართლე წევრებს, ასევე არამოსამართლე წევრების, რომ იმედი ვიქონიათ, რომ აი ასეთი დამოკიდებულების შედეგად სასამართლო სისტემაში იქნება ცვლილებები. თუმცა ფაქტი ერთია, რომ ვადის ამ წურამდე საბჭოს წევრების შეცვლა ვერ მოხერხდება. მე მინდა კითხოთ 45 მოსამართლის დანიშნვასთან დაკავშირებით, რომელთაც კოტე კუბლაშვილმა მოусმინა და უნდა დაამტკიცოს ნინო გვენეტაძე. მე ეს როგორ მოხდება, ანუ როგორ გამოხდება განსაზღვრა და აუტოვებს წერილობითი სახით ვის როგორ წარმოუდგენია, როგორ მოსამართლე იქნება თუ როგორ მოხდება ეს ყველაფერი. დიახ, ეს არის, მე მგონი, ერთ-ერთი ნომერ პირველი საკითხი, ალბათ, როდესაც შერჩეული იქნება ახალი თავმჯდომარე უზენაეს სასამართლოში, ვინაიდან როგორც უკვე აღნიშნე, ის არის თავმჯდომარე ამავდროულად თანამდებობრივად თავმჯდომარე უზენაეს უმაღლესი საბჭოში. ამიტომ საზოგადოებას რომ შევახსენოთ და ჩემსმენელს, მიმდინარეობდა კოტე კუბლაშვილის პერიოდში, ანუ ბოლო პერიოდში, ერთი თვის, ორი თვის განმავლობაში კონკურსი, როდესაც მოხდა მოსამართლეების კანდიდატების გასაუბრება, მათ მანამდე სხვა ეტაპები გადალახეს, მაგრამ ბოლო ეტაპი იყო გასაუბრება, რის შემდეგაც უკვე მათ კანდიდატებს უნდა ეყარათ კენჭი, საბჭოს მხრიდან დამხდარიყო კენჭის ხრა. საინტერესო პროცესია ეს იმ თვალსაზრისით, ის რომ არის ძალიან შრომატევადი, იმიტომ რომ დღეების განმავლობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების ხედან და უსმენენ კანდიდატებს, გასაუბრებაზე ის მე არაერთი შეკითხვა, რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდება ზოგიერთ შემთხვევაში, დაახლოებით 15 წუთი როგორც მინიმუმ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი თემები არის ეს და რატომ გასულ კვირას 17 თებერვალს ჩატარდა სხდომა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, როდესაც დღის წესრიგში შეტანილი იყო ერთ-ერთი თემა, რომ უნდა მომხდარიყო კენჭის ყრა. ეს დღის წესრიგი ახლასდევს საბჭოს აიცე მოსამართლეობის კანდიდატების თანამდებობაზე დანიშნა და მათი თანამდებობაზე დანიშნა, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. საბჭოს წევრებმა თავად კუბლაშვილმაც თავიდანვე საკითხი ისე დაისვა, რომ
Matunda eqarat tu ara 17 februaris kenchi mosamartleobis kandidatebistvis. Amis ganxilva daiqes, rom chemtvis rogor sanqvirobelistvis zalyan mishlovania rom tu ki dghis tsesrikshi ikneba konkretuli sakitqi gatsereli, bulebrive is sakitqi unda dasruldes da isme gadaiqras, magram im dros daismia daiso shekitva rom es sakitqi unda ganxilat tu ar ganxilat, romelis dghis tsesrikshi iqo. Nu amas rom tavi davanebot, sarto da ar Usaubrie sartot im shekhodraze aravis imis shesakheb rom sakitqis gadadeba gamoiqvoda zalyan bevr kharvesebs. Da shedegad diskussia tsarimarta da amatu im tsevs svadasva shekitva khonda da svadasva pozitsia da sabolot kublashumas khdema datova da tsavida. Es iqo misi bolus khdoma. Შედეგი რა დადგა? უმაღლესი საბჭოს წევრები და მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მაშტელი თავმჯდომარე კოტა გუბლაშვილი ესწრებოდნენ გასაუბრებებს მოსამართლეობის კანდიდატებთან, ხანგრძლივ პროცესს, საკმაოდ რამდენიმე დღიან პროცესს, მაგრამ მათ კენჭი სხრა ვერ ჩაატარეს, ვინაიდან მომზადებლები იყვნენ საბჭოს წევრები თუ სხვა პრობლემები არსებობდა კიდევ არც, მაგრამ არ ჩაატარეს ესეთი პროცესი დასრულდა. ეხლა დღეს საკითხი, ეს თემა საკითხის გადაწყვეტა რეალურად უკვე დადგება ახალი თავმჯდომარის პასუხისმგებლობის ქვეშ. Როგორ უნდა მოიქცეს ახალი თავმჯდომარე, ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნება ის თუ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს ის. Ერთი არო ისი უფლება, აი რა სურა. უფლება რა შეუძლია გააკეთოს, თავიდან მოусმინო შეუძლია. აი თავიდან რომ მოусმინოს ეს დარღვევა იქნება ბუნებრივია და აი კანდიდატების ინტერესებზე ძალიან ნეგატიურად იმოქმედებს, ვინაიდან მათ უკვე ერთხელ გაესაუბრნენ, ერთხელ უკვე ჩატატათ ეს ინტერვიუ, ერთხელ და ისინი ლოდინში იყვნენ რომ მათ შესახებ გადაწყვეტილება აქამდე იქნებოდა მიღებული. ეს კანდიდატების ინტერესი ძალიან დიდ ზიანს აყენებს ბუნებრივია და ასე დაი თუ დაიწყებენ ისინი სასამართლო სისტემაში მოსვლას. ბუნებრივია ეს არც ისედები ჯანსაღი პროცესია. მეორე თუ ის არ მიიღებს კენჭისყრაში მონაწილეობას, ალბათ ეს ყველაზე კარგი გამოსავალია, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ცუდია რომ საბჭოს სხვა წევრებთან ერთად არ იქნება შესაძლებლობა უმაღლესი ყველაზე მნიშვნელოვანი სასამართლოს და ასე ვთქვათ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე პროცესში არ იყოს მონაწილეობა, ბუნებრივია რაღაცა არ კითხებს საჩენს და ბუნებრივია არ ამგონიერ პროცესზე დადებითა და ისახოს თუნდაც იმ კანდიდატების პოზიციიდან გამომდინარე თუ შევხედავთ ამას. Და მე მესამე და თან მნიშვნელოვანია ის რომ ეს არის ერთი ხმა რომელიც ხშირად არის გადამწყვეტი და მესამე საკითხი ეს არის თუ კი ის კეჭისყრაში მიიღებს მონაწილეობას, ფაში როგორ შეაფასებს კანდიდატებს თუ კი მათთან გასაუბრებაზე არ ყოფილა და მათთვის არ მოусმენია. ამიტომ ეს სერიოზული გამოწვევა, აი მე ვფიქრობ, გამოწვევა დაუტოვა კოტა გუბლაშვილს. შეხედულებით ეს სამი სხვადასხვა შესაძლებლობა არსებობს, მაგრამ შესაძლებელია არ ვიცი, რაიმე ოპტიმალური გამოსავლის მოფიქრება და საინტერესოა ჩემთვის, როგორც ამ პროცესის დამკვირვებელისთვის, რა გადაწყვეტილებას მიიღებს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, რომელმაც ალბათ პირველივე თუ არა მეორე სხემაზე უკვე ეს საკითხი უნდა დააყენოს. მე იმედი მაქვს, რომ იგი ამ სფეროში საქმიანობას დაიწყებს ისე, რომ არ ქონდეს რაიმე ლაქები, რაიმე კითხვები და ეჭვები საზოგადოების მხრიდან თუ იგივე არჩეული მოსამართლეების მხრიდან. მოდით გადაცემის დრო იწურება და რამდენიმე სიტყვა ჩავა ფასოთ კოტე გუბლაშვილის მართველობის პერიოდი, ასე დავარქვათ. ბევრი შეკითხვა იყო, ბევრი კითხვის ნიშანი იყო, თუმცა ბოლო პერიოდში ხედავთ, რომ სასამართლო შედარებით ობიექტური გახდა და ამას მოწმობს ის საერთაშორისო კვლევები, რაც ტარდება სასამართლო ხელისუფლების დამიმართებაში. სანდოობის ხარისხი საზოგადოების მხრიდან არის გაზრდილი, ასევე ამ კვლევების თანახმად. რა სიტყვით კოტე გუბლაშვილის მართველობის მთავარი შეცდომა რა იყო და მთავარი ნაბიჯი, რომელიც გადადგა და რომელიც იყო წარმატებული? ეს შეკითხვაზე პასუხისგაცემა მიჭირს და რატომ თავარი შეცდომა არ ვიცი რა იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეცდომები იყო და აქთან რომელი იყო თავარი შეცდომა? 4 შეცდომა, 3 შეცდომა თქვა. ხო, აი უბრალოდ ესე რაოდენობას რაც ვისაუბროთ თუგნებოთ, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნიშანი ჩემთვის და კიდევ ერთხელ დამადასტურებელი ფაქტი, რომ სასამართლო არ იდგა მოწოდების სიმახლეზე და ის არ იცავდა ადამიანის უფლებებს, იყო ის, რომ როდესაც ჩატარდა დეკემბერში კონფერენცია, მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც არის რეგულარული ხასიათის და ეს არის ერთ-ერთი ორგანო სასამართლო სისტემაში, ამ სტომაზე როგორც წესი გამოდის ხოლმე სასამართლოს თავმჯდომარე და კოტე გუბლაშვილმაც შესაბამისად დამსწრე საზოგადოებას მოსამართლეთა კორპუს მიმართა. მან ისაუბრა მის მიღწევებზე, მის ნაკლოვანებებზე და ეს იყო ძალიან საინტერესო, რომ ალბათ ნებისმიერი ადამიანისთვის რომ მოესმენა თუ თავად როგორ აფასებს არსებულ ვითარებას სასამართლო სისტემაში. ყველაზე დიდი გულისტკივილი, ჩემი გულისტკივილი და ბევრი დამსწრე ადამიანის, რომელიც მონიტორინგის კუთხით ესწრებოდა შეხვედრას, იყო ის, რომ მან არც ერთ შემთხვევაში არ ახსენა ადამიანის უფლებები. მან ისაუბრა
არერთ მიღწევებზე, როგორიც არის ინფრასტრუქტურა, ტექნიკური გამართულობა და სხვადასხვა რეფორმები, რომელზეც თვითონ აღიქვავდა პოზიტიურად, მაგრამ მან არის საუბარი ადამიანის უფლებებზე. Მე როგორც ერთ-ერთ მოქალაქეს, დამკვირვებელს, ადამიანს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ უზენაესი სასამართლო თავმჯდომარე იყოს ადამიანის უფლებების გარანტი. სასამართლო არის სწორედ ის სტრუქტურა, სადაც ადამიანები დარღვეული უფლებების დასაცავად მიდიან და მათ აქვთ იმედი, რომ მოსამართლე მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება ობიექტური და მათი უფლებების დაცვაზე იქნება ორიენტირებული. თუ კი ეს არ არის დაცული ქვეყანაში და სასამართლო ამაზე არ არის ორიენტირებული, ბუნებრივია იქ პროცესები უკვე ძალიან მანკიერ პრაქტიკისკენ მიდის, ძალიან მანკიერი ხდება და ძალიან ნეგატიურ გავლენებს ახდენს. რა შეეხება მის მიღწევებს, შეიძლება ალბათ ეს უნდა აღნიშნოთ ობიექტურობისთვის, ჩვენ თუ გადავაბერებთ თვალს წლების წინ, როგორი იყო სასამართლო სისტემა, შენობებს, ინფრასტრუქტურას, გარემოს ვიტყვით, რომ ნამდვილად დავწმუნდებით იმაში, რომ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა მიმართულებით, თუნდაც ის, რომ სასამართლოებში არის გათბობა, როგორც მინიმუმ და ნორმალურ პირობებში უწევთ ადამიანებს მუშაობა და პროცესებზე დასწრება. თუნდაც აი ასე საბაზისო საკითხებზე თუ მიუდგებით, მაგრამ ჩვენთვის ეს ისედაც შესაძლებელია, რომ გაკეთებულიყო და ბუნებრივია მისასალმებელია, რომ ეს გაკეთდა და გაუმჯობესდა და მაგალითად შეშიზღუმელები აღარ დგას ზოგიერთ სასამართლოებში, როგორც ხდებოდა ძალიან ბევრ რეგიონში და ამის არერთი მაგალითი არსებობდა წლების წინ, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან უკვე დემოკრატია არის, თუ კი თქვათ სასამართლოში ინფრასტრუქტურა გაუმჯობესდა. ბუნებრივია სასამართლოს მთავარი ფუნქცია არის ის, რომ ის იყოს დემოკრატიული ღირებულებების მატარებელი და დამცველი. ამიტომ ძალიან ბევრი პრობლემა იყო სასამართლო სისტემაში და ყველაზე ძალიან მაინც მივაქცევდი ყურადღებას იმ სისხლის სამართლის საქმეებს და ადმინისტრაციულ საქმეებს, რომელზეც მიღებული იყო ძალიან ისეთი ძიმე გადაწყვეტილებები, რომელზეც ადამიანების ცხოვრებაზე აისახა ძალიან ნეგატიურად და მასზე ძიმე კვალი დატოვა. აქ საუბარია თუნდაც პატიმრების რაოდენობაზე, მიდგომებზე, ქონებებზე, აი უამრავი თუნდაც საპროცესო გარიგებებზე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი საკითხი და თუნდაც მოსამართლებზე, როდესაც მაგალითად იმუნიტეტის საკითხი, როგორც ეს მოსამართლის იმუნიტეტის საკითხი არის სწორედ ერთი ადამიანის ხელში, ეს არის თავმჯდომარე, ის იღებს გადაწყვეტილებას სწორედ იმუნიტეტის შესახებ, თუ კი და ამ შემთხვევაში ძალიან ხშირი იყო არაერთი პრაქტიკა, როდესაც მოსამართლეთ დაინტერესები და უფლებები არ იყო დაცული. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და მთავარი, რაც არ უნდა გაიმეოროს ახალმა თავმჯდომარემ, იქნება ეს ნინო გვენეტაძე თუ იქნება სხვა, არის ის, რომ არ უნდა დაარღვიოს ადამიანის უფლებები სასამართლო სისტემამ, როგორც გამოიკვეთა თქვენი საუბრიდან, ერთ-ერთი ძირითადი და ფუნდამენტური ეს არის და ასევე რაც შეეხება დადებით მხარეს, ეს არის, რომ განავითაროს კიდევ უფრო ინფრასტრუქტურა, ანუ ინფრასტრუქტურის მეტი სიკეთე სასამართლო სისტემისთვის. კოტე კუბლაშვილს თქვენი საუბრიდან ყოველთვის ასე შეიძლება რაღაცა ესეთი იყო მონაკვეთები, როდესაც საბჭოც იღებდა გარკვეულად პროგრესულ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ეს იყო იმდენად პატარა ნაბიჯები და იმდენად მინიმალური და ის დარღვევები იყო იმდენად დიდი მასშტაბის, რომ უკვე არ ახდენდა საერთო პროცესებზე გავლენას. თუმცა არის ალბათ რაღაც გარკვეული გადაწყვეტილებები, თუნდაც იგივე უშტეცის უმაღლეს საბჭოც წლების წინ იყო უფრო უარეს მდგომარეობაში და უფრო არაგამჭირვალე, არასაჯარო მისი საქმიანობა და ძალიან ბევრი პროცესები მიმდინარეობდა საზოგადოების მეთვალყურეობის გარეშე, ბევრი რამ შეიცვალა, კარგია ეს ბუნებრივია, მაგრამ 10 წლის განმავლობაში მე ვფიქრობ, რომ შეიძლება და მეტის გაკეთება. როგორც მინიმუმ არ დარღვეულიყო ადამიანის უფლებების სასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მინდა მცირე რეპლიკა, რომ გთხოვოთ, თუ შევადარებთ სასამართლო სისტემას არჩევნებიდან და არჩევნების შემდეგ, რამდენ პროცენტიანი ცვლილება ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და იმ მიმართულებით, რომ ევროპულ სტანდარტს მიუახლოვდეს? დიახ, მე აქ დავეკვირნებოდი ალბათ კვლევებს, რომელსაც არაერთი ორგანიზაცია ავრცელებს. პროგრესი არის ნამდვილად სასამართლო სისტემაში, თუნდაც აკვეთი ღონისძიების შეფარდებისას გარკვეული საკითხების გათვალისწინება ხდება განაჩენების კუთხითაც ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ერთხელ ალბათ კარგი იქნება თუ აღვნიშნო, რომ თავად მოსამართლეები ჩვენთვის ამდენადაც არის ცნობილი, თავს გრძნობენ უფრო მეტად დამოუკიდებლად და სასამართლო არის უფრო მეტად დამოუკიდებელი და იმედი მაქვს, რომ აი ეს დამოუკიდებლობა, როდესაც ექნებათ მოსამართლეებს, უფრო მეტად იქნებიან ისინი თავისუფალნი და გეღმონებისგან შორს, რომ იყონ ობიექტური გადაწყვეტილება. უღრმესი მადლობა. პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი იყო ნაზი ჯანიზაშვილი, უფლებადამცველი. საუბრობდით უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატთან დაკავშირებით. მასაში მაშას
ასე პარლამენტში იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მიმდინარეობს ნინო გვენეტაძის მოსმენა და ამის შემდეგ უკვე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი მოუსმენს მას და ამტკიცებს თუ არა საკანონმდებლო ორგანო ნინო გვენეტაძის კანდიდატურას ეს კი რამდენიმე კვირაში გახდება სავარაუდო ცნობილი. ამ და სხვა თემებით ქრონიკა FM პირდაპირ ეთერში უკვე მომავალ 4 შაბათს დაბრუნდება მე გემშვიდობებით. Ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. Ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. Ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ 4 შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. Თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.